აი ადამიანები პირველ საუკუნეში მოხდეს ყველაფერი 21 საუკუნეში ცხოვრობთ. აი დღემდე იქნება თეორიები რა არის გასმოყარიობა, რაღაც ჰუმანიზმი, ამდენს მე მგონი არ ვსალაპარაკობდი ჰუმანიზმზე როგორც დღეს. და საჭირო ამდენი აი ღია კარების მტრევა და რაღაცების ხელახლა და ყველაფერია მოციქულ პავლეს. თვითონ მაცხოვარს, რომელსაც გვითხრა რომ გიყვარდეს მოყვასი ვითარცა თავი შენი და გიყვარდეს მტერი შენი. აკუთხე ნაწყევარნი შენი. რა როგორ მოგყვება ამას ეს შეუძლიათ, იმიტომ ქნიან თეორიებს. თეორიებს ქნიან, თეორიები არის გონების ვარჯიში. მეტი არაფერი. და მე ამ პატრონების საფუძველი. გონიო თუ უკვე დიდი ამოაზონები არიან და რაღაც ფიქრობ რა ვიცი იდი რა აქვს ადამიანს იცით აი თუ თულად არ ნათქვამი და ჩახლა თულად და დაღლაჭნილად ბოჭკიანური ეს გონია ვერ ხვდება სიცხადიზე სიმარტივის გენიალურობას და აი თუნდაც ხატკად ნათქვამის შეიყვარე მოყვასი ვიცაცა თავი შენი გათავდა დამთავრდა რა ეხლა რომ მეკითხებია მას ხოლას ვინ არის მოყვასი ჩემიო აი მაშინ მოაქვს ის იგავი სამარიტელზე რომ სამა გზაზე მიმავალი კაცი იერუსალიმისაკენ ყაჩაღებმა დაჭრეს, გაძარცვეს და მიატოვეს. გამოიარა რაბინმა, ნახა რომ სისხლის განიცლება წავიდა. გუგლზე გვერდი ჩაუვარა. გამოიარა სამარიტელმა და ებრაელებზე სამარიტელებს მუდამ ჰქონდათ შუღლი. ერთმანეთში ხო, შუღლი ჰქონდათ. შუღლი ჰქონდათ. ნაბუქოდონოსორის ტყვეობის შემდეგ, ბაბილონის ტყვეობის შემდეგ. და მამ მიხვდა ამის სამარიტელს შეეცოდა. მოუარა და როგორ შეეძლო, მე ჩა მიყვანა სასტუმროში, ფული გადაუხადა სასტუმროს პატრონს და უთხრა რომ თუ არ ეყოფოდა ეს ფული, უკან გამოვლისას კიდე დავმატებდა ოღონდ მოიჩინა. ეხლა მოცხოვარი ეკითხება და აი ბუნებოთ სამს კითხავს. ვინ არის მოყვასი ამ დაჭრილი კაცის? რა თქმა უნდა ის? რა თქმა უნდა? დაეხმარა. ახლა ეს, მაგრამ აქ შეტრიალებულია უკვე და სათავშორის ეს ეგელთან წავიკითხე. რომ მოყვასია ის, ვისაც შენგან შველა ჭირდება. აა. ვინც მე შველის კი არა, ვისი შველაც მე შემიძლია და უნდა უშველო, თუ შემიძლია. თუ არ შემიძლია, ნუ რა. მაგრამ ამაზე წვინდესებს დაანაცხომა ძალიან კარგად. თუ არაფერი არაფერ შეგლია მოყვას შეშველო, არც ამის თანხა გაქვს მატერიალური შესაძლებლობა. და კიდე რა სხვა რამე შეიძლება უთქვა კრილი სიტყვა ანუგეშო აი ნუგეში მისცე იმედი მისცე ესეც უკვე დიდი დახმარება ამას ხოლმე არ უნდა უკვე რაღაცა შემოსავალი და ფინანსური სიძლიერე ჩვენ სწორედ კრილი სიტყვა რომ გერნადება და ნუგეში თემა ადამიანებს ერთმანეთისათვის და პირიქით ჩასაფრებულებივად როგორმე როგორმე მოუშხამოთ სიცოცხლე კი სიცოცხლე და გული ვატკინოთ და გული ვატკინოთ მაშინ თუცა აი მაგალითად პავლე მოციქული პიტაბის გვონდება ურთიერთას სიმძიმე იტვირთეთ და ესრეთ აღასრულეთ სჯული იგი ქრისტესი. თუ მე შენ სიმძიმეს ვერ ვიტვირთავ, აი ვერ შეგეშველები სიმძიმის ტვირთვაში ხომ? ვერ აღასრულებ. ანუ მეორე ადამიანის ზოგადად ქრისტეს ჯულს. ქრისტეს ჯული ნიშნავს რომ კაცობრიობას ერთი სხეული აქვს. პავლე მოციქული ამას ურთიერთას ასოებ ვართ. ანუ ნაწილებივართ ერთმანეთს. ხო. როგორც მთელი აი ერთი მთლიანი წარმოვიდგინო კაცობრიობა, ხო? ამიტომ მე უნდა მტკიოდეს კაცობრიობას. აი, რა ხდება საფრანგეთში? კენეულია. კენეულია მართლა ჩემთვის. მე მართლა გამიცდი ამას. აი, ერთი ჩაულებრივი ქრისტიანი. მე არ მაგდავდგენ რომ მე ვარ დიდი ქრისტიანი და მე ვარ ეკლესიის მოძღვარი, რაღაც გასი არაფერი მსგავს. ჩაულებრივი ქრისტიანი ვარ, როგორ ვარ ქრისტიანი. და აი ყოველთვის მოქმედებ შემზე რაც არ უნდა შორს იყოს მომხდარი რამე უბედური ამბავი უნდა სისუსტეჭის ადამიანური არ მინდა არ მოვისმინ აი ამიტომ ეგ მეც ამაკ ხო უკვე ამ ბოლო წლებში აღარ მინდა ცუდის მოსმენა არ შემიძლია უკვე მიშხამები კი ამიტომ აღიერებო ტელევიზორსაც არ თავ იმიტომ რომ აი ესე თავდასხმები ერთმანეთზე მუდმივად აი აბსოლუტურად აღიარხსნილი არანაირი კულტურა რომ არა ჩანს ურთიერთობის და დიალოგის
Documentul pilos, vă pot da DDC am unevit, sunt mobile chemips. Da, nu se acate, am zale în cargă tagete. Da, mele chide, ai, este mult o să, argi, guneba, ganz copilul, mi s-a zis, chaplinis pilos, ușe, vene, ai chaplinis pilos, ușe, vene, și mele dau sul. Atajerul. DDC ca te devs, ma filme. Atajerul, da, ai atajerul și mi-l iau, o lasă acum zgadă de pom, ai magida, zgașul. Да, да, уже добьете в угол. Მეგობრებო, ჩვენ ბავშვობიდან მე გვანცა მთელი ჩვენი მეგობრები, რა თქმა უნდა, გამათობდით, უზიარებდით ერთმანეთს. ლიტერატურის რაღაც ხატრობის მისცეს. ბატონო? ერთმანეთს ვდიდით. ერთმანეთს ვდიდით და გვანცა იყო ჩვენი ერთ-ერთი გამზდელი. იმიტომ მქონდა ძალიან კაი გემოვნება. Იყო საკმაოდ მკაცრი, ოღონდ არ იყო, რა თქმა უნდა, ბოროტი იყო, ძალიან კეთილი, ყველაფერს კვატიობდა და ძალიან ბევრ რაღაცაზე მიგვითითა. მე მახსოვს, კამათი ქონდა ჩვენ ახალგაზრდობაში, დავუშვათ ფედერიკო ფელინი, თუ რაღაცა სხვა, დავუშვათ ანტონიო. მიქელანჯელო ანტონიონი, მე ზუსტად მახსოვს. ხო, არა, კი, მართალია, მაგრამ მე მახსოვს, რომ მაშინ ორივეს მე ვაყენებდი თან. არა აქვს მნიშვნელობა, ხა დროთა განმავლობაში გამოიმარჯვა სიკეთემს იყო მეტმასი არა ინტელექტმა, რომელიც დიდი ქონდა ანტონიონის და მისი ყველა ფილმი არის ინტელექტუალური, მაგრამ ფელინის ფილმებში არის მეტი სიყვარული. აი ქართული კინო მე იმიტომ მიყვარს, იმიტომ რომ ქართველი ვარ და კიდე თუ არა ძალიან დიდი სიყვარული დევს ბევრ ქართულ ფილმში და საერთოდ მიდგომ რა სიტყვი გონცა ასე ა მართალი ვარ რა თქმა უნდა ასეა და კარგია რომ ახლა მე თანხები ამ დღის შემდეგ რომ ფელინი მაჯობა მაინც ანტონიონის არა ნუ ჯობნი და რა თქვა მაჯობა მისი ფილმები უფრო გაუძლებს დროს და აჩვენა უკვე დრონ იმიტომ ახლა ძალიან დიდი ინტერესით იცით არის ნუ უდიდე ფელინის ძალიან უყვარს ადამიანი ეგა ამ თავად ძალიან ეცოდება ადამიანი ძალიან ესმის მისი ხედავს მის ყველა ნაკლს არასოდეს არ აჭერს ციხლს ადამიანს. არასოდეს. ყველაზე პატარა ადამიანებსაც კი. აი მე არ ვიცი ხომ მე მახსოვს შეროსალოდი მოსკოვში იქ გამომიწერე ვაპროს კინო. და მომდიოდა სახში ჟურნალი. მე გამომიწერე, არ მახსოვს. შეიძლება მომიწერე და რა რა ჟურნალი იყო? ვაპროსი კინო. ხო, არ მახსოვს. რომ გაზდილიყა. ხო, რა რო კინოშიც მოკლედ ხოდა კეთქულობდი მე მაინტერესებდა და ამიტომ აი ხლა კინოცოდნე თავი ნამდვილად არ მომარ და არც არ არ კინოცოდნე მაგრამ ხოშხოში რაღაცებში მაინც ვერკვეოდი მე ვფიქრობ რომ აი თუ აი კლასიკა კლასიკ კინოს არ კლასიკა და ეგ წამიკითხავს რომ კლასიკოსი არის ჩაპლინ კინოს კლასიკოსი ხო მე ვფიქრობ რომ ფელინის კლასიკოსია კინოსი და რომ აი განსაკუთრებით აი კაბირია ზღამების ბოლო კადრები ფინალი აი მეტი პატე მეტი ქრისტიანობა რითი უნდა გამოიხატოს რომ აი ამ უბრალო ქუჩის მეძავს რომელსაც უნდა წესიერი ცხოვრება და ოჯახზე ოცნებობს ხო? კაბირი არა და რომ რაღაცა თავისი ხოხი უდგას ადღაც ქალაგარეთ ხო? და
დაგროვილ ფული აქ იმისა რომ ოცნებობს იმაზე რომ ოჯახი და ოჯახი ყავდეს და რაღაცა მოცილდეს ამ სიბინძურეს სიბინძურეს მოცილდეს ხო და ანუ შეხვდება ადამიანს რომელსაც გონია რომ უყვარს მართლა შეიყვარა ხო და ყიდის ამ სახს ყველაფერს და ამ შეგულ ფულს ამატებს და მიდის ამასთან ერთად სამგზავროდ ხო აღმოჩნდება რომ ეს არის მკვლელი აფერისტი აფერისტი რომელსაც აი თაღლითი რომელსაც ამის მოკეთ ხელში ჩადება მინდომა საწოდებად შეგროვილი რაღაცა გაბიგებს გაბიგებს ხო აი ასეთი განადგურებული აი მე მიხვდება რომ აი რომ შეხედავს მოწიალება კარიერნასოს უშკუბის პირასო განა და უნდა ხელი კრას და ეს გაღწესებულია ბუნებით კაბირია და ეს მოუტრიალდება რამშვენიერია შეხედა მოუტ და ინახავს ამის შეშლის სახეს კვლელის სახეს და ეუბნება ჩემი მოკლა გინდა ამისთვის გინდაო და ეს ჩანთა ხელში უჭერდეს ფულით სავსე თუ რამდენიცა ეს ფული და ახლა წაიღეო ეუბნება და გარბის გამოსტაცებს და გარბის ამის შემდეგ მოდის აი უკვე ისიც აღარ აქვს კონტა ქოხი დაგროვილი ფული ხო მარტო არაფერი მოდის მარტო და ხდება ახალგაზრდას მოდიან ახალგაზრდები ეს უკვე ახალ ახალგაზრდა აღარ არის მაინც და მაინც კაბირია და ისინი რაღაც ღერია რაღაც სახიობობენ აი ქუჩის სახიობები ვიქცევენ და ხიარულობენ ხიარული ახალგაზრდებია ამას არაფერს თავი არ აქვს მაგრამ მე რა უცბად აი შეხედა ამას ყველაფერს იღიმება ისიც ხასიათზეა იღიმება და ეს არის არაჩოულებრივი ახლა ჯულიეტა მაზინა არ იყო ჩოულებრივი სახიობი და თანცეული მოსდის თვალებიდან თან იღინება რომ აი ყველაფერი ამ უამრავი გასაჭერის მიუხედავად არ დაკარგა ადამიანების სიყვარული არ დაკარგა სხვის სიხარულით გახარების უნარი ხო ეს არის რა ვიცი აი მე რომ მკითხო კაბირის ღამეების ამ ფილმის ეს გენიალური ფინალი გენიალური ფინალი არის ყველა ფილმის ფინალი უნდა იყოს ყველა ფილმის ასევე დავაყენებდი მე ჩაპლინის დიდი ქალაქის ჩირაღდნების ფინალს. ფინალს ხედავ თუ? ხო. გადასარევი ფინალები ესე არაჩოულებრივი. და სხვათა შორის მინდა გითხრა რომ ასეთი ფინალები ქართულ ფილმში მე ვიცი რომელია თუ გაინტერესებთ. კი, როგორ არა კი. ხო და მაშინ გეტყვით. ასეთია ნანამჭედლის ფილმის პირველი მერცხალის ფინალი, ჩემი აზრით. გენიერი მაგარი. აი, გადასარევი ფინალი აქ. აი ეს აბაულა რომღერია. ხო, აი ესე ნუ აგა ფოთელი ფეგუთელები ხო ინგლისის ფეგუთის სამშობლოს ვერ მოუგებდნენ. მაშინ ხო უშენ. მაშინ ხო ფეგუთს ხო და და ნუ წააგეს არა და ეს გემი მიდის ხვაში და წაგებული. და ის მის ინგლისური მოკლედ ჰიმნი. სახელმწიფო ჰიმნი. ესენი რომ მიჩანჩალოდეს საკვები, ჭუჭყიანები და ტალახში იმას. ეგეთი პატარა გორაკი რომ იმასაც რომ ვერ დაძლევენ. ისეთი დაღლილები რო არიან. გადასერე ფინალე და ამ დროს ეძლევა თითქოს მეორე სუთქვა გაიხსნა ახალი ძალა და რადგან ჰიმნი არ აქვს და არ იცი რა არის ჰიმნი აბაულას მღერია და ისე მღერია რომ ყელი ძაღლები ევერებათ რომ იქ შორს გასულ ზვაში გემს იმას გააგონ იმათ მე ფიქრობ რომ აი ისტორია ჩადებული ჩვენი ამაში შეიძლება განამჭერდეს არ უფიქრეთ მაგრამ ნიჭი ეგ არის ნიჭი ფიქრობ ჩვენ მაგივრად ხო რა და ნიჭი ფიქრობ რომ ჩვენ ისტორია და მოდიოდა ეცემოდა ჩვენი ერი აი მოძიური თავდასხმების გამო მაგრამ ყოველთვის შეიძლება წამოდგომა და აი აბაულად იმ რაღაცა ხნეს იმღერით პასუხის გაცემა მერე მტრებისა Oh, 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 oh
მაგრამ კიდევ მომწონს ლაზარეს ფინალი. ჩემი და ჩემი ძმის ლაზარეს ფინალი. ზუსტად შენი გადაღებულია ფინალი, მე მახსოვს. ხო. იმიტომ რომ აი ამ პატარა ბიჭს ამდენი თავგადასავლების შემდეგ ეძლევა აი რაღაც საოცარი ფინალია. როგორც თანაბარი ის ეჩხუბა შახტი კოტეს. ეს აი როგორ ის კაცია კაც იმხელა. ეს ბავშვია ჯერ კიდევ ჩამოუყალიბებელი. მაგრამ აი ეს სიძულვილი ვიქნელობის სიმდაბლის აი ერთოფულებს იჭერს და რომ ფული კონდეს და ღირსება დაკარგული აქვს. ეს სიძულვილი უღირსობის ღირსების დაკარგვის. ამ პატარა ბიჭს ძალას აძლევს. ამ კაცს რომელიც კლავს ცემით. კლავს ცემით და როგორ დაღლის გულზეო ხელში. გადასარევი ფინალი. აი, ზაშოულია სიკეთეს. ხო, ნუ გარკვეულ კინოს აქვს ახასიათ. აა, ძალიან ბევრი კაცი. ორფოდი, მოდი სკუთა. აი, მოდი. აი, მოდი. აი. ამ კლავს ზაღლი შვილმა ძალი შერეკილების ფინალზე ახლა ცრემლები მომდის რომ აფრინდებიან რომ აფრი ის რომ ავა ისა და ის ექიმი რომ ეცემა ხო იმიტომ რომ ხო გიჟებთანა აქ ექიმი არის დაწყებული რომ გიჟებთანა აქ და აა და რაღაცას ინდა უცხო გაფრინდებიან და ცუდა პროფესორი. საულია პირდაპირ. საფრანგეთში რო ურეკავს თავის პედაგოგს. ხო. ხო, რო ის აღმოაჩინა რაღაც. ფინალის ფრენის შიზოფრენია. ხო, ხო, ნუ ის მართალია. თავისი პოზიციიდან. ყველაზე პრიმიტიული ფილმებიც კი ქართული არა, ყველაზე და ჩვენ ახ ბავშვობაში ხო. აი, როგორცა მაგალითად, აი რა ვიცი რა გიგითხე რა. თუ გინდა აი მოიტაცეს თამარქალი, ნუ არაფერი ისეთი დიდი არ არის. ხო ხა ის არა, სული არ არის, მაგრამ გემრიელი ფილმი. საყვარელი ფილმი. გემრიელი ფილმი. და არ ფის აღარ მომ ჭრიჭინაზე. კიდევი ყოველთვის სიცილით. თუ დიპლომს ასიძახ. კი. ჯამთელი ფილმი. ჯამთელი ფილმი. განსაკუთრებით აი გიგრინების რო ჩამოდიან. ხო. მატარებლიდან. ხო. და არ გახსოვს კაცო კინოთეატრებში გვირგვინები რო გამოშთებოდა და ინგროდა დარბაზი სიცილიზე იცა ჭერი ზანზარებდა ისეთი სიცილი ჩვენ ბავშვობაში იყო სულ ოგზე ფილმები ახალგამთავრებული იყო ისობით ხო შედარებით რაღაც ახალგამთავრებული რა თქმა უნდა და ნუ ხა ბუნებრივია თემატიკა იყო ხო მართლა იყო ბუნებრივია ხო ძალიან ბოდოტი ძალა დაამარცხა ვინსა უნდა თქვა საბჭოთა კავშირმა ფაქტი ეხლა ის გაიგებულა მოტო საბჭოთა კავშირთან მისი ბრძოლა მათო საბჭოთა კავშირის ებრძოლა გერმანია თელსაფრის ებრძოლა დიე ხო მანამდე საფრანგეთი და პოლონეთი და ევროპა დაიპყრო რამდენიმე თვეში და დაამარცხა საბჭოთა კავშირი ფაქტია ხო თემატიკა იყო რა თქმა უნდა უნდა გადაიღო მაგრამ აი პირველად თუ ნახე ფილმი კადრები რო იწება გურიის სოფელს რო აჩვენებენ ჭრიჭინაში შვიდი კადრები როა რაღაც ლამაზი წვანე მზიანი ფიფიქე ისე გამეკვიდა აი ბავშვის ის მაქსს ხო რა რაღაცა ეკრანზე არის ეკრანზე არის არა ხო რაღაცა არის კაცები ქმეხების რაღაცა გრუხუნი და თვითონ აი რაღაცა სალამაზი პეიზაჟი შვიდი წყნარი და ეს იყო აი ჩამჩა ხო კინო მსვაჩორის მაშინ იყო ასეთი ის იყო განწყობა შეიქმნა რეჟისორებში რომ აღარ გვინდა ამდენი ტკივილის ჩვენება ამდენის ვაჩვენოთ გადავიღოთ ფილმები ომზე ტკივილზე უბედურებაზე მაგრამ სიწყნარეც სილამაზეც კომედიაც გავამხიარულოთ სწორედ იტალიაში დაიწყო კომედიების გადაღება 56 წლიდან არა მარტო ტრაგიკული შედევრების
რომ ცხოვრება გრძელდება. რა თქმა უნდა. ბრუნავს დედამიწა. საერთო ფაქტი. მაგასთან დაკავშირებით. ახლა კაბელიაშვილის მიერ ნათქვამი. მე რომ მადლი რომ გამოდიოდა გაზეთი, მადლი. დიახ, მადლი. საბედო გაზეთ. ხო, ყავი დაარსების დღიდან მისი რედაქტორი. ხო. 20 წელი გამოდიოდა ეს გაზეთი. ჩვენ მქონდა რუბრიკა პატრიარქის კუთხევით. დიახ. ქართული ეკლესია და ქართული ინტელიგენცია. დიახ. და ჩვენ ვიგებდით ინტერვიუებს, ნუ ჩვენ ორი ადამიანი ვიყავით სულ. მაგრამ ახერხებთ. შენ იყავი და გრიგოლ რუხაძე. რუხაძე, ბერი გიორგი, ეხლა ბერი გიორგი. და ცნობილი ქართველი, მაშინ კიდე ბერი ცნობილი ქართველი ინტელიგენტი იყო ცოცხალი ჯერ კიდე. 90-იან წლების ბოლომდე და ავიღეთ ინტერვიუ ვახტანგ ტაბლიაშვილისგანაც. და ვახტანგ ტაბლიაშვილი ამბობს ამ ინტერვიუში, რომ მას თუნდაც უნდა და გადაიღო ფილმი ნიკოლოზ ბარათაშვილზე, მაგრამ ამ დროს დაიბარა კინოსტუდიის დირექტორმა და უთხრა, რომ არა, შენ უნდა გადაიღო ქეთო და კოტე. და გამიკვირდა ამბოს, რატომ უნდა გადაიღო ქეთო, ახალდამთავრებულია ომი. ხო. აი იმაზე გამახსენდა. და რატომ უნდა გადაიღო და მაშინ გამოწია უჯრაო და მაჩვენა რაღაცა დოკუმენტიო, რომ აი იყო მოსული მოსკოვიდან, რომ რომელ რესპუბლიკაში რომელი ფილმები უნდა გადაღებული იყო. და მე-7 თუ მე-8 ადგილზე იყო ქართული საქართველო. და იქ ეწერაო. საქართველოში ქეთო და კოტე, რეჟისორი ვახტანგ ტაბლიაშვილი. რეჟისორის მიწერილი ყავდა, ისე უნდა გადაიღო. და ამ დოკუმენტს ხელსაწერდა იოსებ სტალინი. ხო, ეს იმიტომ რომ ხალხის ასე ვთქვათ განწყობა შეცვლილი იყო უფრო სიმხიარულის. ეს ყოფა ამ ხალხსო ეს ეს ამდენი უბედურების ყურება და ხო და ეხლა საჭიროა გართობა ასე ვთქვათ და მაგრამ მე ეს ფილმი იქ რუსეთში ჩვენებაზე არ გაუშვა, იმიტომ რომ ისეთი მდიდრული ფილმი გამოდგა, ფილოსოფიის გენიალური ფილმი თავის ჟანრში. კი, ძალიან კარგი ფილმია. ძალიან კარგი ფილმია, ამ მისი ხო, მართალი ხარ, არ გაუშვეს რუსეთში, იმიტომ რომ რუსეთი იმდენად დანგრეული იყო, იმდენი რომ ეხლა კიდე ქართველები ესე მდიდრულად ცხოვრობენ, თავადები, ასე ვთქვათ, ესეთი სიყვარული აქვთ, ესე იგი ძალიან დისონანსში შევიდოდა. ხო, და განგრეულობა ქონიათ, ჩვენ ვომობდით სიზღვრიდი და თქვენ კიდე დროსატა ესე. მაგრამ მე 19 საუკუნე იყო წელი, მაგრამ ხო, მაგრამ აღიქვავდნენ არასწორად. ამიტომ რამოდენმე წელიწადი ეს ფილმი გაჩერა, მე რე გაუშვე. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მოეწონათ თვითონ. ხო, ხო, 60-იან წლებში გაუშვეს მე რე უკვე და სწორედ მე ეს დიდი წარმატება ქონდა და საერთოდ კლასიკა. კლასიკა ნამდვილად. კლასიკა მიუზიკლის მიუზიკლიც არ არის სუფთა გაგებით, ამერიკული გაგებით, არის მუსიკალური ფილმია რა. ბროზერეთ ფილმია, სადაც არის ყველაფერი, ცეკვაც, სიმღერაც, იუმორიც, სიყვარულიც, ჩხუბიც და ყველაფერი. ანცა მე ვიცი რომ შენ სახე მოგეღუშება როცა ეკითხავ დღევანდელ კინოს შესახებ. ძალიან უკა გაკრიტიკებ. იქნებ გვითხრა ჩვენ რა გზას დავადგეთ, რა გავაკეთოთ. როგორ აღვადგინოთ ის ძველი დიდება? თუ არ არის საჭირო არაფრის აღდგენა და ჩვენი გზით ვიაროთ. არა, არა. სამახალობა უყურს ადამიანს. სამახალობა უფრო აღთენს ადამიანზე გზებელმას ვიდრე კითხვა. ახლა მართალი. მე ვამბობ მასობრივად. დიახ. მასებზე ვამბობ. არა მარტო მასებზე, ყოველ ჩვენთან. ყოველ ჩვენგანზე მე ძალიან იყო სამეხაობა. ქრისტიანულსაც უყურს სამეხაობას ფათაშობლის, იმიტომ რომ ბაზილიკა მოსე პირველი და უდიდესი სამეხაობა არის სამყარო. ხო. ადამიანს უეცაროს. არის ვერიცხლის ადამიანი ჩათქმული ყოველდღიურ რაღაცა ანგარებიან პრობლემებში, რომ მოიცავს და შეხედოს და დათქმის, მისთვის შექმნილი სამყაროთი. მისთვის შეიქმნეს სამყარო. რომ ჩვენი ცხოვრება ეს დედამიწა მზის ამოსვლა, ჩასვლა, ვარსკვლავები, ბუნების ეს არის სანახაობა. სანახაობა ეს. აი კინოა. აბა რა არის?
და ამიტომ კინოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან აქტუალური საკითხია, სწორედ კინოს დაბრუნება, ისე როგორც იყო იმ დონეზე. მაგრამ ამას იცით რა უნდა? ზნეობის აღდგენა უნდა. თუ ზნეობა არ აღდგა და ზნეობა მაშინის ვარესია. ვარესია. ეხლა მაგალითად მე გადავხედე, რადგან აქ მოვდიოდი, მე ჩვენ გამოვკნეთ მადლის კრებული. ანუ ამ გაზეთში რაც ეჭდებოდა, იმდენი რამე დაებეშდა, რომ ორი ტომი შეადგინა. ხო. საკმაოდ ცქელი. და ორი ტომი არ გვაქვს დაბეჭდილი, იმიტომ რომ ფული აღარ გვეყო. აი შევიძენდი სიამოვნებით. და ფოთეშოვი. არ მაჩუკო შევიძენ. ხო და ეს ისა ინტელიგენცია და ქართული ეკლესია ბევრია ფოთეშოვის. ხო. იქა რომ აღყავდა ეს გიგალოვ კეფანიზია, რომელიც მე ძალიან მიყვარდა და დიდ პატრონს ცემდი ყოველთვის, იმიტომ რომ ძალიან კარგი ფილმი იყო ეს ბათათოთაშხია, არაჩოლოური ფილმი და რომ აი მისი შინაღმდებოდა რომ დუსტავიცია შედადმული არის ჩემთვის თეატრის ისე. ბაცა, რომელი ფილმი მომეწონა იცი ახლა დროთა განმავლობაში რომ გეცვლება. პირველად რომ ნახე, მაშინ არ მომეწონა. ახლა რომ ნახე, მეორეჯერ დავატრიალე და ნახე მისი ფილმი ფიროსმანზე. ფიროსმანზე კი როგორ არა? რაში ეცი საქმე? მე ვერ წარმომედგინა მაშინ. იმდენად ძლიერი იყო გიორგი შენგელაიას მიერ გადაღებული ფიროსმანი და ავთოვარაზი. ისეთი ადეკვატური იყო, რომ ოთარ მეღვინეთუხუცესი თავისი აი აღნაგობით, თავისი არისტოკრატიზმით, თავისი შოუალობით და ვერ წარმომედგინა, რომ შეიძლება იყოს ფიროსმანი. მაშინ ეხლა როცა ვნახე აი რამოდენმე თვის წინ გეტყვი უყურებდი გაოცებული როგორი ფიროსმანი შექმნა როგორი ტრაგიკული როგორი უშუალო როგორი ბავშვური არაჩვეულებრივი სახე შექმნა ესეთი ძალიან კარგი პიესა არის კარასტელოვის როცა აუჯანყდებიან თვითონ ნახატები თავის მხატვარს ძალიან კარგი რა კარგი იდეა რატო დამხატა ესეთიო რატო დამხატე ისეთიო, ცალფეხა დამხატე ის მაკლი, ეს მაკლია. რა კარგი მიგნება არის არა დრამატურგის, რომ ასე გახსნა მხატვრის შემოქმედის ფიროსმანის, რომელიც არის ურთულესი. აი ეს ფილმი ჩემთვის არის აღმოჩენა. შეიძლება ყველა მხატვარი ეგრე ხატავს. გესმის რა არის მხატრობა? მხატრობა ის არის, რაც გაჩვენდი. როცა კაცი ქუჩაში მიდის და უცებ თითქო თვალებში დანა ატაკეს. კაჩაღები დახვდნენ. ზის ხიმა მოშრა თვალი. ქალის სილამაზე დააბრმავა. პატარა გოგონა დაინახა წითელი ბუშტი თხებში და უცებ ყველაფერი. გადასხვაფერდა მწვანე ფოთოლი უფრო გამწვან და ოქროსფერი მზე. უფრო აელვარდა ყურძენი უფრო გამჭვირვალე გახდა და თვითონ მარცვალში შიგნით თითქო თაფლის სანთელი და ანთო ვიღაცა ჩვენ მეგობრებო ძალიან ბევრი გვაქვს საერთო ძალიან ბევრი გვაქვს განცდილი ბევრი ნანახი და დრო და დრო ჩვენ მე ვთხოვ გვანცას რომ რამოდენი თვის მერე კიდე მოვიდეს და კიდე ერთი ლექცია ჩაგვიტაროს საჩვენს რამდენჯერაც კი მოვისმენ მე პირადად მე არაერთხელ მაქვს მოსმენილი გვანცას ჯერსეთი დაწერილი აქვს ეს დოგმატიკის შესახებ ყოველთვის სიამოვნებით ვისმენ და ყოველთვის ვხვდები რომ ლაპარაკობ ძალიან სერიოზულად. აი ჭეშმარიტი ტექსტები იცის გვანცამ და გვიხსნის ჩვენ ძალიან უბრალო ენით. ჩვენ ვერ ამოვწურავთ ყველაფერს. მე მაგალითად შემილია სამი დღე ველაპარაკო გვანცას და ყოველი ახალი ასე ვთქვათ მისი ფრაზა იქნება საინტერესო. მე მინდა რაღაცა ა გადაცემა არ შეიძლება იყოს დაუსრულებელი, ხო? ნელ-ნელა დასასრულისკენ მიდივარ და მაინც მე მინდა რომ რითაც დავიწყეთ, აი დოგმატიკით, რომელიც არის და დღევანდელობით, აი თუ შეიძლება რაღაცა დღევანდელობასა და დოგმატიკის შესახებ რამე პარალელი გააოლო, რაღაც ცნაირად დააპირისპირო, ან არ დააპირისპირო, აი დოგმატიკა და დღევანდელობა. ასეთი შეკითხვა ხო, უფრო ასე ვთქვა, აი ქრისტიანული სწავლება და ზნეობა და დღევანდელობა. ხო. ძალიან ძიმე მდგომარეობაა. იმ გაგებით, რომ ადამიანი, აი უკვე ტერმინი ზნეობა არც ისმის. არის ისმის უკვე ზნეობა ტერმინი. მე უკვე დაკვირვებული ვარ მასე.
ყველა აი ეგ არის სული თავაშებულება, ვისაც რა უნდა იტყვის, არავინ პასუხს არ აგებს თავის ნათქვამზე, არა და ყველა სიტყვა რომელიც არის წარმოთქმული, არ იკარგება სხვათაშორის. არასასწავლის ქრისტიანობა. ჩვენ ყველა ჩვენი წარმოთქმული სიტყვისათვის ვაგებთ პასუხს, როცა წავდგებით ღვთის წინაშე. ამიტომ სიტყვასაც უნდა მოუხილოს ადამიანი. აი რა შეიძლება ახლა აი მოდაში რომ შემოვიდა რომ ბილ სიტყვა თავისუფლების ნიშანია და ეს ეკტანდეც ისმოდეს ბილ სიტყვა. აი მინდა ძალიან ისე თქვა არანარი გამართლება არ აქვს ბილ სიტყვის მოსმენას, არანარი არანარი კავშირი არ აქვს ჭეშმარიტებულობასთან. იმიტომ რომ რას მატებს ბილ სიტყვა? ნატურალიზმ, მე თქვა არაფერს, ნატურალიზმი არ ახელოვნება. ხო, ვითომ უფრო ექსპრესიული ხდება. არაფერი ექსპრესიული არ არის. ადამიანის გონება გადადის მე იმ ბილ სიტყვაზე და იკარგება მთავარი. მთავარი სათქმელი. და ულამაზოა. და უნდა ქონდეს შვენიერება. აუცილებლად უნდა ქონდეს. უნდა იყოს ესთეტურად დამატყობელი. რა დამატყობელი შეიძლება იყოს? უსა გესმის, რა გინდა პრობლემასაც შეეხოს. ყველაფერს აბუჭებს ეს ბილ სიტყვა. აი, პეტრე ბერის ხორებაში წერია, რომ პეტრე აუგზალა ანგელოზმა წელი შეატარება, იმიტომ რომ იმ დღეს მოსმენილი ჰქონდა ბილცი სიტყვები. როგორ კიდე გამეორე რა გვანცა? პეტრე იბერს მის ხორებაში წერია, მივიდა საკუთხელთან რომ დაეწყო წელი შეატარება და ანგელოზმა გააჩერა და უთხრა რომ იმ დღეს წელს ვერ ჩაატარებდა, იმიტომ რომ დილით ჰქონდა მოსმენილი ბილცი სიტყვები. სხვების. სხვებისათვის მო უბრალოდ მოისმი. სასმენელიც უნდა იქშოო, გეუნება ბასილიდით. როცა გესმის ეგეთი სიტყვებიო. როგორც ოდისევსმაო. სირენების. მეზღვაურებს. ხო, სირენოზებს. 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 სირენოზებს ვარ მოეჯადოვებინა თავიანთ კბილის სიმღერებით, მისი მეზღვაურები და იქ ძლებად ადარჩენილიყვნენ იმ კუნძულზე. ხო. აი, დაუხშო ცილით ყურები. თავისთავად კი მიაბაი. თავისთავად მიაბა რომ მოესმინა, ინტერესებდა. ხო. აი ასე უნდა დაიხშოთ ყურები, ყოველგვარი ბილწი სიტყვების მოსმენისასო და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან სწორია. არანაირად არც იცი თუნდა აი გერებიც კი რაღაცე. ხო. და შინაარსი თქო საზარი. ყველაზე უხეში გერები და ყველა. რაღაცე საზეზღარი და რა საჭიროა რას მოწევს ეს ხელოვნებას? ხელოვნება სჭირდება აი თუ ხელოვნება ზუსტად ასახავს სინამდვილეს, ის არ არის ხელოვნება. თუ ერთი ახსახავს. აჰა. ის არის, რა ქვია, რა ვიცი, ქვიას გვება, ეს ისტორია შეიძლება იყოს, ხელოვნება ვერ იქნება. ხელოვნება, აი არისტოტელესთან გენიალური განსაზღვრება. ასახავს არა იმას, რაც მოხდა, არ ხდება ზუსტად. რაც შეიძლება და მოხდარიყო. ხო. შეიძლება და მოხდარიყო. ხო, ხელოვნება არის. აუცილებლობის ან ალბათობის მიხედვით. აჰა. პოეტიკაში აქვს. პოეტიკაში აქვს, პირველი ჩემი დისერტაცია მას ეხებოდა და მე კარგად მახსოვს. და ხელოვნებას რომ აქვს ძალა განწმენდის, ისეთი ძალა მხოლოდ რელიგიას აქვს. სხვას არაფერს. განსაკუთრებით მუსიკას. მუსიკას და სანახაობას. აი ლიტერატურასაც, მაგრამ სანახაობასაც. ამიტომ როცა არისტოტელე ლაპარაკობს განწმენდაზე, კათარსისზე, ადამიანის ნეობრივ განწმენდაზე, აი ასახელებს მუსიკას და ტრაგედიას. იმიტომ დინამიკა ჭირდება განწმენდას. ხო, ხო, ხო. ენერგია. ხან ერთი, ხან მეორე, ხან მეორე. დინამიკა, აი, მოძრაობაში უნდა იყოს. აი, მუსიკა მოძრაობ გერები, ხო? და ძალიან შემოდის სულში. და იგივეა დრამატული სანახაობა, ტრაგედია სცენაზე. საწაკითხული მაგალითად ჰამლეტი, ანუ ოტელო შექსპირის და სად სცენაზე განსახიერებული დიდი მსახიობის ხო მაგალითად ოლივიე მე ოლივიე ფილმში ვნახე ლორენს ოლივიე მახსოვს შექსპირის როლებში და დღემდე ძალიან კარგად მახსოვს ძალიან დიდი იყო ძალიან დიდი ძალიან დიდი მსახიობია დიდი ესეთი ვიცი მხოლოდ ლორენს ოლივიე და ვიცი ჯულიეტა მაზინა ქალებიდან აი ასეთ ძალიან ხო ალბათ საუკუნის ყველაზე დიდი მსახიობი ყველაზე გულიანი მსახიობები ასე ვთქვათ და გული თუ არ არის მსახიობები არა თანაც ინტელექტის უნდა ქონდეს რა თქმა უნდა უნდა ესმოდეს იმ პერსონაჟის რომელსაც თამაშობს და ინტელექტის გარეშე ვერ ჩასწრება თან ისეთ თუ სახეებს როგორც შექსპირს არ გახატულ ხო და განწონდა შეუძლია ხო და ამიტომ ახლა რომ შეიძლება ახლა ბილ სიტყვაობით და აი შეურაცხო ასეთი დიდი ხელოვნება რა
და დაუკარგოთ არის შენ თვითონ აკნინებ შენ აკნინებ შენ თვითონ შეიძლება კარგი ფილმი იყოს ან კარგი დავშათ რომანი იყოს არ შეიძლება არის არის კარგი ფილმი არც მისი რეჟისორია ვანცა წავიდე დასასრულისკენ მაგრამ მე მაინც ერთი რაღაც თემა მინდა ასე თქვა ჩვენთან ერთად გავიარო მე ყოველთვის ვაქცევ ყურადღე მე сахарებაში იესო ქრისტე უხსნის თავის მოციქულებს სამხაროს აგებულებას და პროცესებს ძირითადში იგავებით ხო იგავებით კი რა არის იგავე რატო აკეთებს ამას რას გვეტყვი მაგას იცითი დიონისე არაფერი წერს რომელიც აღიჩნეულია რომ ყველაზე ფილოსოფიურად მოაზროვნე ქრისტიანია ფილოსოფიურად უფრო მეტად ამბობს რომ თვითონაც ჯერს ერთი თვითონაც არ განმარტებული რომ იგავებით იმიტომ გეუბნებით რომ უფრო ადვილად მიხვდეთო ხო ადვილად მისახვედრია იმიტომ რომ იგავი უფრო მარტივია ვიდრე მე თვითონ ჭეშმარიტი ღვთის მეტყველება ხო კომპლეტო კონკრეტული მაგალითები აქვს ხო მაგალითად აი რა ვიცი რამდენი იგავი ახლა ადვილად სახსნელი ახლა მაგალითად გამოვიდა თესვალი თესვათ და დათესავდა ხო ადვილად სახსნელია ძან რო აი ადამიანი ისმენს ღვთის სიტყვებს მაგრამ ყველა ვერ ისმენს არა ზოგი ვარდება გზაზე და ფრინველები აკენკავენ ანუ ვიკარგება არაფერი არა ზოგი ვარდება სადღაც სარეველებში და სარეველი ბალახები აღჩობს და ვერ გამოიღებს ნაყოფს და ზოგი კდეზე და ძირსვერი ბავს იმიტომ კდეა და ხმება ანუ მნიშვნელოვანია რომ ყველა ვერ ისმენს გულისყურით ღმერთის ნათქავს მაგრამ არის ადამიანი რომელიც ამას იმარხავს ხმად გულში და მე გამოიღებს ზოგი ათს ზოგი ათს და ზოგი მეტ თავთავს ანუ ნაყოფი იქნება მის ადრე ამასაც ვქთებიან მოციქულები და ეუბნებიან აგეხსენიო ეგ იგავიო დაგემარტეო და უმართავს აი ეს ხო ხლა აი არ ვიცი ხლა ესე იგი აი როგორ ადრე მისახვედრია ხლა რა სამოს ხო მართლა თესაზე ხომ მოგზა მართლა კლეზი აღმოცენებაზე რა ამიტომ ის რადგანაც აი ცოდვებისგან დაბნელებულ ადამიანებს ასწავლის ცოდვა გონებას აბნელებს ხო რაც მეტია ცოდვა მეტად ჩადაბნელებულია გონება მეტად უფრო უჭირს იმას აზროვნება და მეტად უფრო მაგრამ გონია რომ გახსნილი გახსნ აა ეს არის უბედურება მისი რომ თავისუფალი ყველა ცოდვილი თავისუფალი თავისუფალია და ეს გონია თავისუფლება ნუ რა თქმა უნდა სიძულვილი არის არ შეიძლება ჩვენ მას პატრიარქი ყოველთვის გასწავლი და უნდა გძულდეს ცოდვა და არა ცოდვილი და არა ცოდვილი არა ადამიანია არა იმის ცოდვა ეს ჩვენ მას ხო არ მაგვითხა თვითონაც ხო ყველაზე უფრო ცოდვილ ქალი შეიწყალა და უთხარ რომ იმანესოლოს ქვა ვინც თქვენ შორის უცოდველია ხო ეს ქრისტიანობაშია და ჩვენ უწმინესი ამას ყოველთვის გასწავლი და ხობა და ეს არის მართლა არაჩო როგორც თუ ადამიანი ღვთის ხატად შექმნილი ადამიანი გძულდეს არ შეიძლება არ შეიძლება რაც არ უნდა ცოდვილი რაც არ უნდა ცოდვილი იყოს მას აქვს გზა რომ ის გამოსწორდეს რა იცი იქნება გამოსწორდეს ოღონდ უნდა იყოს რაღაც ნიშნები ხო კარგი იქნება ხო და ამიტომ იგავებს აი ეს აზრი აქვს რომ როგორმე ეს თაებრივი სიბრძნე ადამიანი არ ჩნდება შემთხვევით ის ღვთისნებით მოდის დედამიწაზე ადამიანს თავისი მისია ყველა ადამიანს აქვს თავისი მისია აი ქრისტიანობას ის დიდი კიდე ის აქვს აი ღირსება რომ ადამიანს თვლის ყველაზე დიდ საუნჯეთ აი გუშინ წინ იყო ხო თუ როდის იყო კვირას პატრიარქმა იქადა და სამებაში და კიდე ერთხელ შეგვახსენა რომ ყველაზე დიდი საუნჯი ადამიანია ყველა ინდივიდია ის არ მეორდება ამიტომ ქრისტიანობა არ იღებს იმ სულთა გადასახლების თეორიებს და რაღაც პატონიდან რომ მოდის და მე აღმოსავლურ ფილოსოფიაშიც რომ მეკითხო და ძალიან აკნინებს ადამიანს ეს თუ მე მართლა მოგინდა ტრანზიტი გამოდის სულიერების გადადის გადმოდის ხეულებში ერთი ხარდა გათავდა ამიტომ ყველა ადამიანი არის ძვირფასი და მისი სიცოცხლე არის ძვირფასი ამიტომ ეკლესიას არასოდეს ადამიანი არ დაუჯია მართლმადიდებელ ეკლესიას ხას უსვა აი ხელა ისტორია რომელიც ახლა დავწერე ხო მე ხო ჩემით არ დამწერია დოკუმენტებზე და წყაროების საფუძველზე დაწერილი ერთი შემთხვევა ვანცა ლაპარაკობს ორტომეუზე რომელსაც ქვია სოფლიო ეკლესიის ისტორია ქრისტიანული ეკლესიის ისტორია ქრისტიანული ეკლესიის ისტორია ძალიან სერიოზული ნაშრომი და არასდროს შემთხვევა მართლმადებელ ქრისტიანულ ეკლესიას დაესაჯა ადამიანი ან საპყრობილეში ჩაერდო ან მოეკლა მაშინ როცა დანარჩენი ეკლესიები ამას
ქრისტეს სახელით აკეთებდნენ და აღარ დაიწყეს ამაზე ბევრს ლაპარაკს. ინკვიზიცია საკმარისია. რა თქმა უნდა, ინკვიზიცია საერთოდ საერთოდ გასაოცარია, რომ გასაოცარი მოვლენა. არისტოკრატია ევროპული ქირაობდა ფანჯრებს, აივნებს, რომ კარგად დაენახა, როგორ დაიწყებოდა მოედანზე ცოცხლად ადამიანი. ადამიანი ხო. საშინა საზარელი. საზარელი. ეხლა რატო კითხე გვანცა მე შენ იგავებზე? ისევ კინოს უბრუნდები და ამით დავამთავროთ. კინო, ქართულ კინო, ქართული კინო ძირითადში იგავური ხასიათის. ქართული კინოს სიუჟეტები აი შედევრებიდან დაწყებული, აი დაუშვა ჩერეკილებიდან დაწყებული, დამთავრებული დაუშვა არაშედევრებით, მაგრამ მაინც ძირითადში იგავებს წვებოდა. ესე იგი გრძნობდა ქართველი ხელოვანი, რომ იგავით ნათქვამი უფრო ახლოს მივა მაყურებელთან. მართალი ვარ თუ რაღაცას ვაზვიადებ? არა, იცით რა, დღეს უფრო სიმართლეა, გვიდრე მანამდე. იმიტომ რომ დღეს ისე თუ იცით რა, საზოგადოება ისეთ დაბალ დონეზე დგას ზნეობის, მე ვარ, ჩემთან არ გამოვიცხა, მე საზოგადოების წევრი ვარ. არა, ზემოდან არ ველაპარაკებ. მე ვიზიარებ პასუხისგებლობას ყველაფრისას, რაც ხდება ჩვენ საზოგადოებაში. იმიტომ რომ როცა ხდება ამდენი უზნეობა და შენ არაფერს არაკეთებ იმისათვის, რომ ცოტა რაღაც გამოსწორდეს, მონაწილეობ, პასუხება აი გეშინოდეთ გულგრილებისა, რომელსაც შეუძლიათ, რომელსაც ამ დასრებით ხდება ქვეყნად ყოველგვარი ბოროტება. ჩუმით ამ დასრებით. ხო. აკაკი ბაქრაძეს უყოდა სოთოსურის ლექციებზე ამის თქმა. ხო. მაგრამ არ უთქვამს ვისი სიტყვებია და არც მეც არ შეხედრია ვისი სიტყვები არც, მაგრამ ნუ გეშინიათ ტრევისა, ასე იწყებოდა. ყველაზე ცუდი რაც შეუძლია მათ დაგმართო თქვენ ეს არის რომ მოგკლან, ნუ გეშინიათ მეგობრებისა, მაგრამ ყველაზე მოსალოდნელი ცუდი არის ღალატი, გეშინოდეთ გულგრილებისა, რომელთა ჩუმით ამ დასრებით ხდება ქვეყნად ყოველგვარი ბოროტება. ამიტომ ახლა ეს აი რაღაც ასე დაბალ დონეზე დგას, დიახაც შეიძლება სწორედ უფრო იგავებით, უფრო მარტივად, უფრო აი როგორც უფრო გაიგებ. უფრო გაიგოს, ვიდრე რაღაც ზნეობის მაღალი მაგალითები რო უჩვენო, შეიძლება ის საერთოდ არ მიიღო. ხო, არა და იცი რა არის, აი მაგალითად გიგალოპკი ფანძის ინტერვიუ ისქვა ჩვენ დაბეშტილი და ის ამბობს, რომ მივიღეო საფდაკავშირის შინაგან საქმეთა მინისტრის მადლობაო და 1000 ღიეს ბერეო. და ის მწერდაო, რომ 80% შემცირდა მოსკოვშიო დანაშაულიო და 90% გამოსაფხიზლებებში ადამიანების მიყვანაო. ადამიანებს მოუნდათ ფხიზელი ფხიზა მდგომარეობაში ენახა თქვენი ფილმი. როცა იყო დემონსტრაცია, როცა მიდიოდა მოსკოვში აი რა ძალა აქ ჭეშმარიტებას, ჭეშმარიტებას. ასე რომ კინოს დიდი ძალა. გვანცა მადლობა. მადლობა გვანცა, ახლა ახალი თემა რო დავიწყოთ, კიდე 2 საათი ვიზდებით. არა, მე დავიღალ, ძალიან დაგვიდა დემონსტრაცია. გვანცა ძალიან გულწრფელად და კარგად ილაპარაკა ჩემის აზრით. და მადლობა გადაუხადოთ გვანცა საიამშეხვედრისათვის და მე ვამაყობ რომ ასეთი კლასელები მყავს. კიდე მყავს რამოდენიმე კლასელი, რომელსაც შეგახვედრებ და აუცილებლად. კარგად ძანდებოდეთ.